საქართველოს IT სექტორის საგარეო შემოსავალი ისტორიულ მაქსიმუმამდე გაიზარდა. ამის შესახებ ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკიდან ირკვევა. დოკუმენტის თანახმად 2023 წლის 9 თვეში საქართველოს IT სექტორმა 608 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. 2022 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს თანხა 283 მილიონიდან 87%-ით მეტი მაჩვენებელია. IT სექტორის შემოსავლების მატება პირველ რიგში მიგრაციულ ეფექტს უკავშირდება, რა დროსაც საქართველოში დროებით საცხოვრებლად ათასობით რუსი, უკრაინელი და ბელარუსი სპეციალისტი გადმოვიდა შესაბამისად. მათი საქმიანობაც ამჟამად საქართველოდან მიწოდებულ IT სერვისებად ითვლება. თუკი 2021 წლის ბოლოს ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორში 30600 ადამიანი იყო დასაქმებული, ეს 2022 წელს ჯერ 19000-მდე გაიზარდა, 2023 წლის მესამე კვარტლის მდგომარეობით კი 45500. ანალოგიურად გაზრდილია საშუალო ანაზღაურებებიც. თუკი ამ სექტორში ხელფასი 2021 წელს 2000 ლარი იყო, 2022-ში 3800 ლარამდე გაიზარდა. 2023 წლის მესამე კვარტალში კი 4100 მიაღწია. Бизнесмен Тэмур Чконьяс информацией Coca-Cola, Butler's Georgia და McDonald's საქართველოს 2023 წელს სახელმწიფო ბიუჯეტში გადასახადების სახით დაახლოებით 121 მილიონი ლარი შეიტანეს. ამის შესახებ ბიზნესმენმა BMG-TV-ს გადაცემა წერტილთან ინტერვიუში განაცხადა. 2023 წლის შედეგები ჯერ სრულად არ დაგუჯამებია, მაგრამ ვფიქრობ ბიუჯეტში Coca-Cola, Butler's Georgia-ს საგადასახადო შენატანი დაახლოებით 88 მილიონ 500 000 ლარი იქნება, ხოლო McDonald's საქართველოსი 32 მილიონ 500 000. განაცხადა Чконьяс. Რაჭიღება საინვესტიციო გეგმებს, როგორც ბიზნესმენი ამბობს. წლის პირველ ნახევარში თბილისშია გოთუას ქუჩაზე McDonald's საქართველოს ახალი რესტორნის გახსნა დაგეგმილი. გარდა ამისა, მიმდინარე წელს Coca-Cola Butler's Georgia ქილის Coca-Cola-ის წარმოების ზრდისთვის საწარმოო ხაზის შეცვლას გეგმავს. საათში 52000 ქილა უნდა ჩამოვასხათ, განაცხადა ბიზნესმენმა. Quadrum Georgia's მარკეტინგის დირექტორის Teiko Luminadze-ის განცხადებით Ispoint-ის მეორე ფაზის სამუშაოების დასრულება და გახსნა 2025 წელს იგეგმება. Savajo ცენტრის განვითარების გეგმაზე მართველი კომპანიის წარმოდგენელმა გადაცემა საქმიან დილაში ისაუბრა. მის ინფორმაციით Savajo ცენტრ Ispoint-ს 25000 კვადრატული მეტრი მოცულობის კომერციული ფარდი დაემატება, რომელიც ბრენდებით იქნება დატვირთული, მათ შორის ახალი ბრენდებითაც, რომელთანაც კომპანია ამ ეტაპზე მოლაპარაკებებს საწარმოებს. მეორე ფაზისთვის 40 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება. მისივე ცნობით ბრენდების 60% საქართველოში მომდევნო 2-3 წლის პერსპექტივაში გეგმის შემოსვლას. ინფორმაციისთვის სავაჭრო და გაზრდობის ქალაქი Ispoint-ი 72000 კვადრატულ მეტრს მოიცავს და 250-ზე მეტ ტანსაცმლის, ფეხსაცმლის, აქსესუარების, ტექნიკისა და ავეჯის მაღაზიებს, ასევე კინოს, გასართობ ცენტრებსა და ჰიპერმარკეტებს აერთიანებს. ტერიტორია 3000-ზე მეტი მანქანისთვის არის გათვლილი. Сахазот 100% დატვირთული ვიყავით. Амის შესახებ BMG-დან სასტუმრო პარაგრაფი შეკვეთილის პიარისა და მარკეტინგის ხელმძღვანელმა ირინა ადეიშულმა განაცხადა. მის ინფორმაციით სახაზოთ სასტუმროში ღონისძიება გაიმართა, რამაც სასტუმრო სრულად დატვირთვა განაპირობა. მისივე ცნობით სასტუმრო ბაზარზე 2018 წლიდან ფუნქციონირებს და ყოველწლიურად გარკვეული სიახლეები ხორციელდება. მიმდინარე წელსაც სიახლეებია დაგეგმილი ინფრასტრუქტურული განვითარების კუთხით, რისი დაგეგმაც ამ ეტაპზე მიმდინარეობს და კონკრეტული დეტალები არ საჯაროვდება. Информацииствуйс параграфи резорти да спа шекветили საერთაშორისო ბრენდის autograph collection-ის პირველი 5 ვარსკვლავიანი სასტუმროა საქართველოში. Параграф резорти да спа шекветилში მომხმარებელს 220 ნომერს კერძო აივნებით და ზღვის ხედებით თავაზობს. ოთახების მოცულობა კი 170 კვადრატულ მეტრამდე ადის. Душачи მდებარე Glamping Cottage-ი Nanoland-ი გაფართოვდა. Როგორც Nanoland-ის დამფუძნებელმა Naniko Kilikhashvili-მა BMG-სთან განაცხადა, ობიექტს ახალი კოტეჯი დაემატა, რომელიც საახალწოდ გაიხსნა და პირველი სტუმრებიც უკვე მიიღო. მისივე ინფორმაციით სასტუმრო ბაზალეთის ტბიდან 2 კილომეტრში მდებარეობს, რაც შესაბამისად მის მიმართ მოთხოვნას კიდევ უფრო ზრდის. ახალ კოტეჯში 4-5 ადამიანის განთავსებაა შესაძლებელი და მასში განთავსების ღირებულება 2 ადამიანის განთავსების შემთხვევაში 150 ლარს, ხოლო 4 ადამიანის შემთხვევაში 200 ლარს შეადგენს. გაფართოვებისთვის 73000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, მიმდინარე წელს კიდევ ერთი ახალი კოტეჯის დამატება იგეგმება, რომელიც განსხვავებული დიზაინის იქნება. მისი სავარაუდო ინვესტიცია 80000-100000 ლარი იქნება.
Телоптен ახლო სოფელ შალაურში ახლად გახსნილი სასტუმრო სეროდანი მიმდინარე წელს კოტეჯების დამატებასა და ინფრასტრუქტურის განვითარებას აპირებს. Როგორც სასტუმროს დამფუძნებელი სურაბ მუდებაძე BMG-დან ამბობს, სასტუმრო 2023 წლის ბოლოს გაიხსნა და ის ხის კოტეჯებთან ერთად სარესტორნო სივრცესა და ღია ტიპის ორ აუს, როგორც უფროსებისთვის, ისე ბავშვებისთვის აერთიანებს. მისი თქმით, სასტუმროს სრულად მოწყობაში 2 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდა. მისივე განმარტებით სასტუმროში ნომრები 2 და 4 ადგილიანი კოტეჯების სახითაა წარმოდგენილი და ჯამში 30 ადამიანის განთავსებაა შესაძლებელი. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ზურაბ მოდებაძემ განაცხადა, რომ მიმდინარე წელს სასტუმროს ტერიტორიაზე კიდევ რამდენიმე კოტეჯის დამატება და ინფრასტრუქტურის განვითარება იგეგმება. რაც შეეხება დასაქმებულებს, მისი თქმით, სასტუმროში ამ ეტაპზე 20 ადამიანი მუშაობს.